მოგესალმებით, გავარძალოთ ჩვენი სიტყვები. დღეს პირველი გვაქვს accurate. Accurate არის აკურატული, სწორი. If something is accurate, it is completely correct. თუ რამე არის აკურატული, ესე იგი completely correct, ან ბოლომდე სწორია ეგ რაღაც, ხო? Story in the newspaper was not very accurate. არ იყო ძალიან ის ისტორია, რომელიც გაზეთში წავიკითხეო, არ იყო ნამეტანი აკურატული, ან სწორი არ იყო. Analyze არის ანალიზის გაკეთება. To analyze something is to study it. გაანალიზო რამე არის, რომ შეისწავლო ეგ რაღაცა. Scientist will analyze the blood sample. მეცნიერი გაანალიზებს სისხლის სინჯს, ხო? სინჯარაში რაც ასხია მაგას. Asteroid არის ასტეროიდი. Asteroid is a giant rock from outer space. Asteroid არის უზარმაზარი ქვა, რომელიც მოდის outer space-დან, ანუ კოსმოსიდან. 1908, აი ნახე როგორ ამბობ, ეს დანიშნულოვანია, ხო? 19, 19 და 08 ამბობ, მე რეგონ 08, ხო? 08. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია დიდი ციფრების თქმა, აი ასე ორზე უნდა გაყო წლები, ხო? 1908. In 1908 a giant asteroid hit Siberia. 1908 წელს გიგანტურმა ასტეროიდმა დასხო, ანუ ჩამოვარდაო საიბერიაში, ანუ ციმბირში, ხო? Controversy არის დაპირისპირება, controversy დაპირისპირება, ხო? Controversy is a dispute. დაპირისპირება, controversy არის ერთგვარი კამათი about something, რაღაცაზე, that affects many people, რაც ეხება ბევრ ადამიანს. There has been a lot of controversy over the judge's decision. ძალიან ბევრი დაპირისპირება მიმდინარეობს მოსამართლის გადაწყვეტილების გარშემო, ხო? რაღაც არ მოსწონთ ხალხს. Evolve არის განვითარება, evolution. Evolve is to change over time. And evolution განიცადა არის, რომ შეიცვალო დროთა განმავლობაში. Many people think that humans evolved from animals. ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ ადამიანებიო ადამიანებმა ევოლუცია განიცადეს ცხოველებისგან, ხო? Factor არის ფაქტორი. Factor is something that has an effect on the way other things happen. ფაქტორი არის რაღაცა, რაც იწვევს გავლენა იმაზე, თუ სხვა რაღაცები როგორ ხდება, ხო? Smoking is the main factor that causes lung cancer. მოწევა არის მთავარი ფაქტორი, რომელიც იწვევს ფილტვის კიბოს. Genetic არის გენეტიკური. Something is genetic, it is related to the genes in one's body. თუ რამე არის გენეტიკური, ის უკავშირდება გენებს, რომელიც ადამიანის სხეულში შედის. Color of one's eyes, genetic. ადამიანის თვალის ფერი გენეტიკურია, ხო? Genome არის გენომი, ხო? Genome is the collection of all the genes in a living thing. ანუ გენომი არის collection of all the genes, კოლექცია მთელი გენებისა, რაც კი ცოცხალ ორგანიზმშია. Understanding the human genome may help cure many diseases. თუ ჩვენ თუ გავიგებთ ადამიანის გენომს, ამან შეიძლება დაეხმაროს, რომ cure many diseases, რომ განკურნოთ ბევრი დაავადებები, ხო? Identical არის იდენტური. To be identical is to be the same as someone or something else. იყო იდენტური, იყო ისეთივე, როგორიც არის someone, ვინმე, ან რამე სხვა, ხო? Something else. James and John are identical twins. James და Johnny არიან იდენტური ტყუპები. Intellectual არის intellectually, აქ, როგორც ინტელექტუალი ალბათ, ხო, უბრალოდ არსებითი სახელია. An intellectual is a very smart person. კი ბატონო, აქ მხოლოდ არსებითი სახელის იმითი არის, ან როგორც ინტელექტუალი არისო, ჭკვიანი ტიპია, ხო? We have always considered my uncle Max the intellectual of the family. Uncle Max and Bizia Max always მივიჩნევდით, ხო? Considered, მივიჩნევდით. არ ვიცი თუ გახსოვთ ჩვენი ძველი წიგნებიდან, consider-ი გაღვლილი გვაქვს, ეჭ. Moglet we have always considered ჩვენ ყოველთვის მივიჩნევდით Bizia Max როგორც ყველაზე ინტელექტუალ ტიპად ჩვენს ოჯახში, ხო? Majority არის უმრავლესობა, majority of something, რაღაცის უმრავლესობა, is almost all of the people or things in that group. არის თითქმის ყოველი ადამიანი, ან ყოველი რაღაცა იმ კონკრეტულ ჯგუფში, რაზეც არის ლაპარაკი, ხო? Magalitate, the majority of the people voted for Tom Smith in the election. Umravlosoba adamiantaganmao voted khma mitsa Tom Smith's archevnebze in the electionary archevnebze. Mammal aris zuzumtsovara. Mammal is an animal that usually has hair and is not born from an egg. Zuzumtsovara aris tskhovli romasat cholobsam faktma da arari dabadebuli kwertskhiden. Even though it lives in the water, mikhadat imise ro igi tskhovobs tsqalshi. ისინ ცხოვრობენ წყალში. ზოგადად whales are actually mammals. ანუ ეს ზვიგენები არიან რეალურად მამალები, ხო? ანუ
მამალებიანო ძუძუმწოვრები ქართულად. Multiply არის ზმნაში როგორც გამრავლდი, ხო, ან გამრავლება, ხო? მაგალითად ბიბლიაში პირველივე სიტყვები არის პირველივე წიგნში პირველივე სიტყვები, პირველივე გვერდზე არის რა, be blessed and multiply, ხო, დალოცულები იყავით და გამრავლდით, ხო? To multiply გამრავლ დრო გამრავლდე is to increase in number, არის რა, გაიზარდო ماشي ვქვია numbers, ხო, მრავალი მრავალი გახდეთ. In the past year, გასულ წელს the number of people at work multiplied by 10%. ადამიანთა რაოდენობა სამსახურში გაიზარდა 10%-ით. აქ მიაქცია წყურადღებას ნახე by 10%. რაღა რამდენით 10%-ით, ანუ by რო გჭირდება ესეთ რაღაცები ისწავლოთ, განსაკუთრებით მათ ვინც გამოცდებზე ავირებთ გასვლას, ხო? იმიტომ რომ ესეთ რაღაცები შედის ხოლმე ტესტებში. Offspring არის შთამომავალი. Offsprings offspring are the children of a person or the babies of an animal. ანუ შთამომავალს ან ადამიანის შვილებზე ან ცხოველების შვილებზე, ხო? Duck's offspring had the same color of fur as she did. ძაღლის შთამომავალს ჰქონდა იგივე ფერის ბეწვი როგორც იმ დედა ძაღლს ჰქონდა, ხო? ან მამა ძაღლს გაჩნია, რომელზე არ ლაპარაკი. ქარწერია. Okay. Pesticide არის პესტიციდები, ანუ ეძახით ამას მწერებს რაც კლავთ, ხო, ქიმიური ხსნარები როარი. Pesticide is a substance used to kill insects. ანუ პესტიციდები არისო ესეთი ტიპის ნივთიერება, რომელსაც ვიყენებთ, რომ დავხოცოთ მწერები. The farmer sprayed his crops with a pesticide in English word to keep bugs away, ხო? ფერმერმა მოასხურა თავის მარცვლეულს პესტიციდებიო, რომ keep bugs away, keep away არის შეთა, რომ მოეშორებინა მისგან ბაგები. Bugs არის მწერები, ხო? Regulate არის დაარეგულირო, to regulate something is to control how it happens. დაარეგულირო რაღაც არის, რომ აკონტროლო როგორ მუშაობს, ეგ როგორ ხდება, ეგ რაღაც. The bank regulates how much money people can borrow from it. ბანკი არეგულირებს თუ რამდენი ფული შეიძლება ისესხოს, რამდენი ფული შეიძლება ისესხოს ადამიანებმა მათგან, ხო? Reinforce არის რაღაც გააძლიერო, თუ reinforce something is to make it stronger. გააძლიერო რომ არის, რომ ასევე make it stronger გააძლიერო იგი, ხო? Peter reinforced his opinion with information from a book. პეტრემ გაიძლიერა თავისი აზრი რითი? ინფორმაციით, რომელიც წიგნიდან წაიკითხა, ხო? უფრო გაუძლიერა თავისი აზრი. Stricken არის რაღაც, რომ დაგემართება. If one is stricken by a disease or problem, თუ ადამიანს დაემართება რამე დაავადება ან პრობლემა აქვს, they are badly affected by it. მათ ისინი ძალიან დიდი ცუდი გავლენის ქვეშ არიან ამ პრობლემის მიერ, ხო? Mike was stricken with a horrible illness. მაგალითად, Mike's შეეყარა, ესე ვთქვათ ქართულად უხდება, შეეყარა საშინელი illness-ენ დაავადება. Vast არის უზარმაზარი. If something is vast, თუ რამე უზარმაზარი, it is very large, ძალიან დიდია, ხო? The wealthy man bought a vast amount of land in the countryside. დიდერმა კაცმა შეიძინა ძალიან დიდი მასშტაბის მიწა სოფელში, ხო, countryside-ში. Vegetarian არის ვეგეტარიანელი, ჩვენი ბოლო სიტყვა. Yes, ჩვენი ბოლო სიტყვა, ნახე რა მალე გავსულვართ. Vegetarianელი არისო someone-ი, ვიღაცა who does not eat any meat products, ვინც არ ჭამს არავითარ ხორცის პროდუქტებს. Და I became a vegetarian because I don't like the taste of meat. კაცი გვეუბნება, რომ იმიტომ გახდი ვეგეტარიანელი, რომ არ მომწონსო taste of meat. ხორცის გემო, ხო? შვენიერი ძალიან კარგი სიტყვები იყო, იმედი მაქვს მოგეწონათ და ისიამოვნეთ. გაგახსენებთ, რომ გვაქვს კარგი კურსები, რომლებიც გასწავლით გრამატიკას, სწორად ლაპარაკს, სიტყვების შედუღებას ერთმანეთს და ამ შემდეგ ძალიან იაფასებში შეგიძლიათ მოიწეროთ მითითებულ დაბლა მითითებულ ნომერზე, ჩამოშალოთ ეს კომენტარი კი არა და ინფორმაცია თვითონ ვიდეოს აღწერა და მან წერია ჩვენი ნომერი, მოიწეროთ და დაგელაპარაკებით. რა პრობლემებიც გაქვთ, თქვენი პრობლემები მომწერეთ WhatsApp-ით და მე შეგირჩევთ წოვ სილაბოს საკმაოდ მისაღებ ფასებში. თუ გახართ დაინტერესებულები უფრო მაღალ ლეველზე აწევით თქვენ ინგლისურს. აბა დროებით, stay cool და წარმატებები სულ ყველას.